სწავლების ეფექტურობისა და მოზარდთა წიგნიერების დონის ასამაღლებლად შემოთავაზებული იქნა ფაქტიურად 16 კონკრეტული რეკომენდაცია. ესენია: პირველი, უნდა მოგვარდეს წინასასკოლო ასაკის ბავშვების ერთიანი მომზადების საკითხი, რათა მოიხსნას პირველ კლასელთა მომზადების განსხვავებული დონით გამოწვეული პრობლემები. მეორე, უნდა შეიზღუდოს კლასებში მოსწავლეთა რაოდენობა. ისინი არ უნდა იყოს მრავალრიცხოვანი. მესამე, სისტემატური ყურადღება უნდა დაეთმოს კითხვის ტექნიკის დაუფლებას პირველი კლასიდანვე. მეოთხე, დაწყებითი კლასების პედაგოგები უნდა დაეუფლონ დეკოდირების სწავლების თანამედროვე მეთოდებს, რათა გაკვეთილებზე სისტემატურად გამოიყენონ ისინი. მეხუთე, პედაგოგებმა უნდა იცოდნენ წაკითხულის გააზრების უნარის შემოწმების თანამედროვე მეთოდები, რათა თანაბრად ჩართონ სწავლის პროცესში ეგრეთ წოდებული ძლიერი და სუსტი მოსწავლეები და დიდი ყურადღება მიაქციონ თავისუფალ პროდუცირებას, საკუთარი აზრის გამოთქმას წაკითხულთან დაკავშირებით. მეექვსე, უნდა შემუშავდეს მოსწავლეთა ყოფითი ლექსიკის დახვეწისა და წიგნიერი მეტყველების განვითარების მეთოდები. მეშვიდე, განსაკუთრებული ყურადღება უნდა გამახვილდეს კითხვის პროცესში, ინტონაციასა და პრაქტიკულ სავარჯიშოებზე, გრამატიკული ნორმების მიხედვით მოსწავლეთა ზეპირი და წერითი მეტყველების დახვეწის მიზნით. მერვე რეკომენდაცია, უნდა განმრავალფეროვნდეს წერითი დავალებები, უნდა წახალისდეს სხვადასხვა ხასიათის ტექსტების შექმნაზე მუშაობა და ნაწერში საკუთარი აზრის დასაბუთება. მეცხრე, განსაკუთრებული ყურადღება უნდა მიექცეს ისეთი სახის წერით სამუშაოს, როგორიცაა შეცდომების გასწორება. მეათე, მასწავლებლებს უნდა მიეცეს დრო და საშუალება იმისთვის, რომ მოზარდებს მიუთითონ წასაკითხი წიგნები და შემდეგ ესაუბრონ მათ შესახებ. მე-11 რეკომენდაცია, კვალიფიციურ პედაგოგთა და ბავშვის ფსიქოლოგიის სპეციალისტების მიერ უნდა დადგინდეს კრიტერიუმები, რომელთა მიხედვითაც შეირჩევა ტექსტები სახელმძღვანელოებისთვის. მე-12, სპეციალისტთა მიერ უნდა შედგეს კლასგარეშე საკითხავი წიგნების ნუსხა. მე-13, უნდა ამუშავდეს სასკოლო და ადგილობრივი ბიბლიოთეკები, რათა მოზარდეს ადრეული ასაკიდანვე გამომუშავდეთ ბიბლიოთეკაში მუშაობის ჩვევა. მე-14, უნდა მომზადდეს პოპულარული საბავშვო ქნილებების იაფი, ყველასათვის ხელმისაწვდომი გამოცემები. მე-15, უნდა მომზადდეს ბუკლეტები განათლების სამინისტროსა და არასამთავრობო ორგანიზაციების ერთობლივი მეცადინეობით, ტელევიზორისა და კომპიუტერული თამაშებისთვის დიდი დროის დათმობის მავნებლობის შესახებ. და მე-16, მასწავლებელთა და მშობელთა მხრიდან უნდა წახალისდეს მოზარდთა მიერ დღიურების შედგენა, ჩანაწერების გაკეთება, ერთმანეთისთვის წერილების მიწერა. ეს რეკომენდაციები, როგორც შეამჩნევდით, მოიცავს სოციალური ყოფის სხვადასხვა მხარეს. სკოლისთვის ბავშვის მომზადებას, სკოლაში სწავლის პროცესს, მასწავლებელთა დაოსტატებას, სახელმძღვანელოებისა და საკითხავი ლიტერატურის მომზადება გამოცემას, საბიბლიოთეკო ქსელის აღორძინებას, პედაგოგიურ პროცესში მშობელთა ჩართვას. ცხადია, რომ ამ რეკომენდაციათა ხორცის შეზღმას სხვადასხვა საზოგადოებრივი ინსტიტუტების ძალისხმევა ესაჭიროებოდა. ახლა უფრო დაწვრილებით უნდა გავიცნოთ ეროვნული სასწავლო გეგმის მოთხოვნები, წაყენებული დაწყებითი განათლების საფეხურზე წარსამართის სწავლება სწავლის პროცესისადმი და იმასაც დავაკვირდეთ, რამდენადაა გათვალისწინებული ზემოთ ნახსენები რეკომენდაციები მკვლევართა ჯგუფის მიერ შემუშავებული. როგორც უკვე აღნიშნეთ, ამ საფეხურზე, დაწყებითი სკოლის საფეხურზე, წამყვან პრინციპად საგნის, ენისა და ლიტერატურის შინაარსობრივი ერთიანობაა მიჩნეული. ეროვნულ გეგმაში შემდეგი აღნიშნული: მშობლიური ენის სწავლება დაწყებით საფეხურზე ემსახურება თვითგამოხატვისათვის აუცილებელი ენობრივი უნარჩვევების ჩამოყალიბებას სწავლების ყველა ძირითადი მიმართულებით, როგორიცაა ზეპირმეტყველება, მოსმენა და ლაპარაკი, კითხვა და წერა. ამავე დროს ამ პროცესში უნდა მოხდეს იმ მინიმალური ლინგვისტური კომპეტენციების ფორმირებაც, რომლებიც ენის პრაქტიკული გამოყენების თვალსაზრისით არის აქტუალური და რაც ბავშვის ინტელექტუალურ შესაძლებლობებსა და ინტერესებს შეესაბამება.
სასწავლო ამოცანების გადასაჭრელად მასწავლებლების ძირითად რესურსს წარმოადგენს ბუნებრივია ტექსტები. ტექსტები, რომლებიც ორ მხატვრულ შემოქმედებით და ოფიციალურ საქმიან ტიპად არის დაყოფილი. ხასიათის მიხედვით კი აცალკევებენ სამი კატეგორიის ტექსტს: შემოქმედებითი, შემეცნებითი და პრაგმატული ხასიათის ტექსტებს. მათ შეასახულია ადამიანის მრავალფეროვანი კულტურული და სოციალური გარემო: სამშობლო, ოჯახი, ბუნება, ისტორია, რელიგია და უამრავი სხვა საკითხი კიდე. სტანდარტის მოთხოვნაა დაწყებით სკოლაში მოსწავლეებს განუვითარდეთ მხატვრული, შემეცნებითი და ყოფითი ტექსტების შექმნის, აღქმისა და ინტერპრეტაციის უნარჩვევები. მათ უნდა ისწავლონ ტექსტების დამოუკიდებლად შედგენა, მათში მოქცეული საკითხების შესახებ ინფორმაციის მოპოვება, ტექსტების ანალიზი და შეძლონ დამოკიდებულების პოზიციისა და შეფასების თავისუფლად გამოხატვა. ვნახოთ წლიდან წლამდე კლასების მიხედვით, როგორ რთულდება მოსწავლისადმი წაყენებული მოთხოვნები ამ უნარჩვევების ფლობის კუთხით. დავიწყოთ პირველით, ზეპირმეტყველების უნარით. აქ შემოდის, როგორც აღვნიშნეთ, მოსმენისა და ლაპარაკის უნარები. ამ უნარის წარმატებით გასავითარებლად პირველი კლასის დამთავრებისას მოსწავლემ უნდა შეძლოს მარტივი ინფორმაციის მოსმენა, ადეკვატური აღქმა და გადმოცემა, ნაცნობ სამეტყველო სიტუაციაში სწორი რეაგირება, მართმეტყველების ელემენტარული წესების დაცვა, ნაცნობ თემატიკაზე შექმნილი მცირე ზომის ტექსტების მოსმენა, გაგება და მიზნამი თავის დამოკიდებულების გამოხატვა, ფონოლოგიური უნარჩვევების გამომუშავება. აქ იგულისხმება ძირითადად დამარცვლის სიტყვების მარცვლება და ბგერებად დაშლისა თუ გაერთიანების საკითხები. ახლა მეორე კლასში, მეორე წლის მანძილზე მოსწავლემ რა უნდა განივითაროს და წლის ბოლოს როგორი შედეგი მიიღოს. მოსწავლე მეორე კლასში იმყარებს წინა კლასში ჩასახულ ჩვევებს, მარტივ სამეტყველო სიტუაციებში ადეკვატური რეაგირების, ნაცნობ თემატიკაზე შექმნილი მცირე ზომის სხვადასხვა ტექსტების მოსმენა, გაგების, გადმოცემისა და მათდამი საკუთარი დამოკიდებულების გამოხატვას, საკუთარ მეტყველებაში ძირითადი ენობრივი ფორმების გამოყენების უნარებს. აი ამ ყველაფერს იმყარებს და იმდიდრებს აქტიურ ლექსიკას. სწავლების მესამე წელი. მესამე კლასის დამთავრებისას მოსწავლეს გამყარებული უნდა ჰქონდეს წინა წლებში შეძენილი ჩვევები ძირითადი ენობრივი გრამატიკული საშუალებების სათანადოდ გამოყენებისა და უნდა შედარებით ახალი, წინა წლებთან შედარებით ახალი უნარებიც უნდა გამოიმუშაოს. მას მოეთხოვება განსაზღვროს მოსმენილი ტექსტების დანიშნულება, მისი ადრესატი და ამის გათვალისწინებით წარმართოს საკუთარი სამეტყველო ქცევა, აღიქვას ლიტერატურული ტექსტი და გადმოსცეს მისი შინაარსი. მეოთხე კლასში უნდა გაიშალოს მუშაობა ძველი უნარების, რაც იყო უკვე აღნიშნული, ესენია საკომუნიკაციო ამოცანის განსაზღვრისა და ამის შესაბამისი სამეტყველო ქცევის, სხვადასხვა სახის ტექსტების ადეკვატური აღქმისა და მისი შინაარსის გადმოცემის, კონკრეტულ სამეტყველო სიტუაციებში შესაბამისი ენობრივ გრამატიკული საშუალებების გამოყენების, აი ამ უნარების გამყარებისა და ახლის ჩასახვა განვითარების მიმართულებით. ესა ჩვენთვის განსაკუთრებით მნიშვნელოვანი ახალი უნარი, მეოთხე კლასია, მხატვრული ნაწარმოების მიმართ საკუთარი დამოკიდებულების გამოხატვის. უკვე შემოვიდა მხატვრული ნაწარმოების ცნება. ამ უნარში რა იგულისხმება? მსჯელობა ნაწარმოებში ასახულ ამბავსა და პერსონაჟებზე, ტექსტიდან ესთეტიკურად ღირებული ადგილების დასახელება, გმირის საქციელის შეფასება და თავისი დამოკიდებულების ახსნა, პირად გამოცდილებასთან პერსონაჟის მოქმედების დაკავშირება, მხატვრული ნაწარმოების შესახებ გამართულ დისკუსიაში ან საბავშვო სპექტაკლის განხილვაში მონაწილეობა, საკუთარი ემოციების გააკვირვება იქნება თუ აღშფოთება, ახსნის მცდელობა.
მეხუთე კლასში მოსწავლე კვლავ შესაბამის სამეთვალო სიტუაციებში ენობრივ გრამატიკული ფორმების სწორ აღქმასა და მართებულად გამოყენების უნარს იმყარებს, ავლენს ასაკის შესატყვისი ტექსტების არამხოლოდ მოსმენის, არამედ ინტერპრეტაციის უნარსაც, იძენს სადისკუსიო სტრატეგიების ამოცნობისა და გამოყენების, ჯგუფური და ინდივიდუალური საკომუნიკაციო ამოცანების განხორციელების უნარებს, რაც მთავარია, უჩნდება ლიტერატურული ნაწარმოების ესთეტიკური შეფასების საწყისი უნარი. აქ მან უკვე უნდა შეძლოს ერთსა და იმავე თემაზე შექმნილი ლიტერატურული ტექსტების მოსმენისას იპოვოს მსგავსება განსხვავება მათ შორის, ნაწარმოების პერსონაჟი წარმოაჩინოს სხვადასხვა კუთხით, შეამჩნიოს მისი როგორც დადებითი, ისე უარყოფითი თვისებები, ლექსის, ნოველის, მოთხრობის მოსმენისას გამოხატოს საკუთარი გრძნობები და შთაბეჭდილებები, ისაუბროს პოეტურ ნაწარმოებში გამოხატულ განწყობაზე. და მეექვსე კლასში, დაწყებითი საფეხურის დამთავრებისას, მოსწავლეს წინა წლებში შეძენილ უნარებთან ერთად, ინფორმაციის მიღებისა და გადაცემის, მხატვრული ტექსტების მოსმენისა და ესთეტიკური თვალსაზრისით მათი შეფასების, ენობრივ გრამატიკული სტრუქტურის მიხედვით სხვადასხვა ტიპის ტექსტების მოსმენით გარჩევა განსხვავების, დისკუსიაში მონაწილეობის ჯგუფური და ინდივიდუალური სტრატეგიების ეფექტურად გამოყენების უნარებთან ერთად უნდა განვითაროთ მხატვრული ტექსტის გააზრებისთვის არსებითი მნიშვნელობის მქონე დეტალების შეფასების უნარი. აი ეს უნარი ემატება მეექვსე კლასში. ამ უკანასკნელში სტანდარტის ავტორები გულისხმობენ ისეთ შემთხვევებს, როცა მოსწავლე დაგვისახელებს მისთვის აზრობრივი და მხატვრული თვალსაზრისით მნიშვნელოვან ეპიზოდებსა და გამონათქვამებს და შეძლებს მათ ინტერპრეტირებას. შეაფასებს პერსონაჟების ქმედებას კონფლიქტურს, წინააღმდეგობრივი ხასიათის მქონე ეპიზოდებში. სხვადასხვა პერსონაჟის პოზიციიდან შეძლებს იმსჯელოს ნაწარმოებში განვითარებულ მოვლენებზე. იმსჯელებს ტექსტის ცალკეულ მოვლენებსა და ფაქტებს შორის მიზეზ-შედეგობრივ კავშირზე. ტექსტში ასახული კონკრეტული პრობლემის გადაჭრისთვის შეთავაზებულ ალტერნატიულ ვარიანტებს შორის ირჩევს თავის თვალსაზრისით საუკეთესოს. აუდიტორიას სთავაზობს ნაწარმოებში გამოკვეთილი კონკრეტული პრობლემის გადაჭრის საკუთარ ვერსიას.